ესე უცნაური ფაზა არის საერთოდ გეოპოლიტიკური და მე არ ვიცი, აი იაგო მაინც ასე ვთქვა და არც მიწის აღარ არც ისა და აი შენ მაინც გითხარი რა ყოფაშია საბჭო და საქართველო. მე ხა არ ვიდა გაზვიადება და ისა, მაგრამ ეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე რო ჩამოდის სერიოზული მესიჯი არის და ამხანაგვა ყობახიძე მე ორჯერ დავესხი თავსაო ამერიკის ელჩო მეტი არაო საგიჟეთთან აგვაქვს საქმე და არ ვიცი ახლა შავამყავდა აქ ნატელაშვილი და პრინციპში ამბანური რაღაცა კითხვა, მაგრამ იცი რა არის, აი სოციალ-დემოკრატიული იდეოლოგია გამოიმარჯვებს საბოლოო ჯამში საქართველოში. ხა ბიძინა კი იძახდა მემარცხენევარო და სოციალისტო სოციინტერესო შეიყვანა თავის ეს ბიჭები და გოგოები, მაგრამ არც მაგენი არიან. აი რეალურად იცი, აი იდეოლოგიური რაღაცა ხელმოსაჭილია რუსეთსაც, რატომ მოუვიდა იცი? სტალინი უნდათ და სტალინიზმი არ უნდათ და სტალინიზმი რა იყო? სოციალური სამართლიანობის იდეოლოგები იყო. არავის არაფერი ისეთი გამოკვეთილი იდეოლოგიური შედვა და აღმა არ აქვს და ერთ ნუ შალვა არის რა, კი ლეიბორისტია, მაგრამ მენტალობით სოციალისტი არ არის და არასოდეს მას არც ერთი ლოზუნგი და არც ერთი ფორმულირება სოციალისტური არ უთქვია და თვითონ აღიარა რომ საბოლოო ჯამში ალბათ ეს უნდა იყოს. იაგო, მართაც ცუდი ფონი არის ქვეყანაში, მართაც ძალიან ცუდი ფონი არის, აი უმრავლესობა ღარიბია, უმცირესობა არის კოლოსალურად პოლარიზებულია, ისე რომ კრიზისია, აი კლასიკური კრიზისია, პოლიტიკური კრიზისია, ამას მოაკრო. აბსოლუტური უმრავლესობა გაღარიბებულია და უმცირესობას აქ მთელი ქვეყნის დოლარის 60%-ი და გაუგებარი სიტუაცია აქვს. მე არ ვიცი, აი შენ და შენი ესე ვთქვათ ფთა ამ გირჩისა რას ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ და რა არის გამოსავალი? ფაქტი არის, რომ აი არ ვიცი, ყველას უჭირს. ძალიან გვევართ რუსეთს, რუსეთში ოლიგარქიული მართლობა არის, უკრაინის, ბელორუსია ხო საგიჟეთია. აი სამი, აი ესე ვთქვა, აი არადემოკრატიული მართლობის ქვეყანა არის ამ ჩვენს სივრცეში, მოსკოვში, მინსკში და საქართველოში. ერთგანაც დამთავრდება, მეორედგანა და მესამედგან აქ დროის საკითხია მარტო. ახლა შენ მაინც ისახა რა, არც მიწის ახარ, არც ისა და რას ფიქრობს შენ? აი საით უნდა წავიდეს და რა რესურსებით უნდა ესე ვთქვა დაარწმუნო ხალხი, რომ ჩვენი გზა სწორია? მარტო მაინტერესებს და გულწრფელად გეუბნები. ძალიან ისეთ კრიტიკულ ფაზაში ვართ. ხო თქვენი პარლამენტი არის, არ ვიცი, 40 მილიონერი რო გეყოლება და ის ვის, რა ქვია, ვიქტორ ჯაფარიძე რო იდეოლოგიურ ბრძოლას ჩაერთვება, ნუ ცოტა კომიკური არის რა. ძალიან უცნაური ქვეყანა ვართ, უცნაური მთავრობა ყავს, უცნაური პარლამენტი ყავს, უცნაური ოპოზიცია ყავს, ყველაფერი უცნაურობა, უცნაური მედიაცა ვართ. აგე გავგიჟდი რომ წავიკითხე რა შემოსავლები და რა ხარჯები აქვს ტელევიზიებს. გისმე და მადლობა რომ გვესტუმრე. აგვიზელი ნახევარ საათში, აგვიხსენი საით მივდივარ და თქვენ რა ადგილს და რა როლს დაიჭერთ. იცი რა არის, თქვენაც გკითხეთ რომ ხალხს დაუხნათ სწორ გზაზე დგავარ თუ არა და სწორად მიდივარ თუ არა. ნუ შენი გზა თუ მიდის, იქეთკე რომ აიყოლიო ხალხი. მოდი ესე დავაკონკრეტოთ. ნუ ჯერ ჩემი აზრით მთავარი ამოცანა მდგომარეობს იმაში რომ ჩვენ რაღაცნაირად ჩამოვაყალიბოთ ჩვენი ხედვა აწმყოზე. სადავართ? ხო, კი ბატონო. პრობლემები გვაქვს და სადღაც ვაკეთებ. ახლა რა გვინდა და მგონია რომ ჩვენ თავარი პრობლემა ახლა არის ის რომ ჩვენ არაფერი არ გვინდა საერთოდ. ანუ ახლა ჩვენ ვართ სამყაროში ქვეყანა რომელსაც აი ვაფშე არაფერი არ უნდა. და გვინდა რომ თელ სამყაროს რაღაცნაირად ეს გავაგებინოთ. და ეს გამოიყურება ამდენად უცნაურად. ორი წლის შენ არ ყავდი. მე გითხარი კიდევაც. კონცეფტს არაფერი იდეოლოგია რა აქვს, არავითარი პროგრამა არ წამოუყენებიათ მეთქი. და რა ფაში ვარ თქვენი? უმრავლესობა ხო არის, პროგრამა არა აქვს, ხო არა აქვს. აი ორი წელი გავიდა, არაფერი პროგრამა არ. მოგემზადებინა თქვენ რაღაცა პროგრამა და ჩაგენაცვლებ. მე ყველაფრის პროგრამა მაქვს მომზადებული, მაგრამ ადამიანებმა ხომ უნდა დაიჯერონ, რომ მე ამს გამკეთებელი ვარ. უნდა დააჯერონ. მუშაობთ, რა ვიცი, ახლა ჩვენ სხვა პლატფორმიდან მოведით. სხვანაირი ხალხი ვართ, ბევრი ჩვენი პრობლემები გვაქვს, ბევრი შეცდომები დაუშვით. ანუ ფაქტობრივად ახალი ხალხი ვართ პოლიტიკაში და რაღაცნაირად ყველაფერი ჩვენ თვითონ 5-6 წელია გრიმიტობთ რა, კაჩერდი ხო მე მახსოვს.
2000 წლების შუა, იმენა. როგორი სიტყვა კრიმიტობა ჩვენ სხვადასხვანაირად გამარჯვა. კარგი რა, პოპულარულები იყავით, აი შეიძლება. არა, ეს მოდის, ანუ აქ საუბარი არის იმაზე, შენ შეგიძლია თუ არა ქვეყნის შეცვლა და არა იმაზე, ცნობადობა გაქვს თუ არა, ცნობადობა მილიონ ადამიანს აქვს, ეგ არაფერს შეიძლება არ არის. სიამდვილეში ცნობადობაც იმიტომ გჭირდება, რომ ადამიანები გენდონ რო შეიძლება საკეთებ ის რაღაცა სასიკეთო შეცვლა. შენ არის რაღაცა, იცი, ძიების კაცი ხარ. გინდა რომ რაღაცა ნახვაი, როგორ არის ფაში რომ მიდიხარ და წყაროს რო ეცვე. ესე ხარ. ო, ნუ შენ და ლელო საერთოდ. და მოდი. ლელო არა ვარბე. ისე ლელო მეტი ბოდიში ზარა ქია გირჩი. ხო და ეცყალი მიუტარე ხალხს კაცო. რო რა წყალი მოტანო ხალხს? წყაროს რო ეძებეთ, სადღაც თებში რო დადია და წყაროსთან რო მიდია. ესე ამ დღეში ეს საქართველოს. ვეძებს საიდანაც ხსნას, აშორიორს ვეძებ. და სამძულეში ჩვენ რაღაც თვალსაზრისით უნდა გამოვწორდეთ. ანუ ბევრ ადამიანს ჭირდება გამოსწორება. ალბათ სწორია. და დავინახოთ ის პრობლემები, რომელიც ჰქონდა ისტორიაშიც, წარსულშიც რაც ჰქონდა, რა გავლენას ახდენს ეს პრობლემები და შეცდომები ჩვენს დღევანდელ ყოფაზე და მომავალშიც რა მოახდინოს, რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის. შეიძლება ერთ დღეში ვერ გამოვწორდეთ, ბატონ დავით, ეს არ არის მარტივი ამბავი, მოიხსენეთ. ეს ახლავე. პროცესია. მაგრამ მიმართულება ხო მაინც მაგეთკენ უნდა ქონდეს აღებული. და დღეს ჩემი აზრით ჩვენ არსაითკენ არ გვაქვს მიმართულება აღებული. თელი ქართული ოცნების და ზოგადად ქართული პოლიტიკური სპექტრის პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ არავის არაფერი არ უნდა. თქვენ მე ვერ დამანახებთ აბერანაირ კოლექტივს, ანუ რა ტიპის არ უნდა არსებობდეს სადმე, სადაც ამდენ პროცენტს ადამიანების არაფერი არ უნდა. ანუ უბრალოდ აი უბრალოდ არიან. დინებას მიყვებია. უბრალოდ არიან, აი არიან, აბა ხომ უნდა იყვნენ? აი ეგრე არის, მაგრამ რაღაცაზე სურვილი, შენ რაღაცა გინდა, ეს გამოიყურება უცნაურად. ეს ამიტომ არის ეს პარლამენტი, მეათე მოწვევის პარლამენტი. სხვა პარლამენტებიც არისო, მოიხსენებათ. აწვიტავდა ვარსკვლავებს, მაგრამ ამ პარლამენტს, ანუ აი რაც აქ ჩემი აზრით ყველაზე დიდი ნაკლი, ეს არის პარლამენტი, სადაც ყველაზე ცოტა ადამიანია, რომელსაც საერთოდ რამე უნდა საჯარო პოლიტიკაში. შეიძლება უნდა საკუთარი რაღაცები, ეს სხვა ამბავია. მაგრამ აი კანონების მიღების პროცესი, საპარლამენტო შემოქმედება, პოლიტიკაში ყოფნა, ზოგადად, ანუ აი წარმოიდგინეთ, რომ პარლამენტი არის დაკომპლექტებული ხალხით, რომელსაც ჭირივით ეზარება პოლიტიკა, არ უნდა. ეს ვიცით, ანუ აი რაღაცის გამო უწევთ. ხო. სხვადასხვა რაღაცის გამო უწევთ, თორე აი ხო შეიძლება ადამიანი, რომელიც პოლიტიკით არის საზოგადოების 150 ადამიანი ქართულ საზოგადოებაში, რომელიც პოლიტიკით არის დაინტერესებული, ეს თემა აინტერესებს. ხელფასი იღებს ბაგაში. არა, ხელფასი კი არა, ამით პირველ რიგში სიამოვნებას იღებს, რომ რაღაც მისი საქმეა ლაპარაკი. ანუ პასუხისგებლობა უნდა იყოს. ხო, აი წარმოიდგინე, ესეთი ხალხი არ არის პარლამენტში. პარლამენტში არის სხვა ხალხი, რომელსაც საერთოდ ეს არ უნდა. ერთი სული აქ იქ რამე კნოკაზე არ იყოს მისაწოლი, რამე სხვა ფრაქციაში არ იყოს გადასასვლელი. რა იდიოტური სისტემა გაქვს? თუ არ დადიხარ გაგდებე. ესე სტებილობა. ხო და ანუ აი ხო ხვდებით რომ საერთოდ სხვა სტიმულებით მოძრაობს, არ უხარია ამ ხალხს პარლამენტში. არის ხალხი, რომელსაც აი ყველაზე უხარია პარლამენტში წევრი როა, მაგრამ არა იმიტომ, რის გამოც უნდა გიხაროდეს პარლამენტში წევრობა. არამედ სხვა მილიონი სხვა მოტივებით. შეიძლება უხაროდეს, რომ რაღაცა ეს არის. წარმოიდგინეთ, ესეთ ადგილას გიწევს მუშაობა და იცი რომ ამ ადგილას გადაწყვეტილებები აქ მაინც და მაინც არ მიიღება. აქ ხდება გადაწყვეტილების აღსრულება. გადაწყვეტილების აღსრულებას რო ხელი შეუშალო, ამისთვის საჭიროა ოპოზიცია. ოპოზიციაში ნაწილი არ დადის. ნაცის შიდა პრობლემები აქვს, კრიზისები აქვს გადასალახი, შიდა. ნაცის ფეხებზე კიდია. ნაცილი სია ჩახსნის გამო გავიდა და ახალი ვეღარ შემოვიდა ფიზიკურად და ძალიან ცოტა ადამიანია ასევე ოპოზიციაში, რომელიც უბრალოდ დადის პარლამენტის ხომებზე. იქ რო დადის, ვინც დადის აქედანაც კიდე სხვადასხვა მოტივებით დადიან ეს ხალხი. ოპოზიციაშიც მათ შორის სხვა მოტივებით, არა იმიტომ რომ რაღაცა დააკორდინირდნენ ვინმესთან, ერთიანად შეუტიო, რამე ერთიანი პოზიცია ქონდეს. არა, ამის გამო არა. ანუ რავი, ერთ-ერთი აზრი აქვს, მეორე აზრი აქვს, მაგრამ შეთანხმებაც შეუძლებელია თან. რო შეთანხმდე, იცი რომ მეორე დღეს მისი პარტიის სხვა წევრი გამოდა სხვა რამეს იტყვის. ჩვენ ამიტომ ვართ შეწუხებული ზოგადად ნაც მოძრაობის ამ მდგომარეობით. და ვაფშე თავარი პრობლემა გონია, რომ ეს არის ოპოზიციაში. მართლა, რაც უნდა ეს საგიჟეთი ხდებოდეს, ხელისუფლება როგორც არის, ისე არის კონსოლიდირებული. იმას ჩვენ ვერ შევცვლით. ისეთია როგორც არის. ოპოზიციაში ხო არაფერს ეცამით რა. ბიჭო, ამ დაწერილ კონსტიტუციაში ხო წერია, რომ ეს არის, რა ქვია, საპარლამენტო რესპუბლიკა საქართველო. მოარჩა ის გასული რო იყო პრეზიდენტი რო მართავდა ქვეყანას, ის აღარაა, ხო? და რაღაცა მერე 150. აა, დახედათ რამე დაწამოგარდი მიოთ. ეგ არის ხება, რომ 50 კაცი ჭირდება საკონსტიტუციო კომისიის შექმნას. ეგეც არისო. არჩევნებზე 50-50-50-ზე ხო გაიყო ხმები, ხო, ქართული ოცნების და ოპოზიციის. წარმოიდგინეთ, რომ პრობლემა არის 50 კაციანი კომისიის შექმნა.
იმიტომ რომ ზოგი აქედან კოცებისკენ არის გადამხტარი რაღაცა ფორმით და საერთოდ არ უნდა ამ თემაში მონაწილეობა. ზოგი თავიდანვე ეგრე იყო. ზოგი ვიღაცაზეა გაბრაზებული, ზოგი უბრალოდ არ დადის პარლამენტში, ზოგი ჩახსნეს სია და ამიტომ ვერ შემოვიდა. ანუ ეს ხო უდიდესი ნაწილი ამ პრობლემების, ხო ოპოზიციაში ვერ შეიქმნა. ეს სია ხო ოპოზიციამ დააკომპლექტა ისე როგორც დააკომპლექტა. სიის ჩახსნა ხო ოპოზიციამ ჩახსნა ისე როგორც ჩახსნა. უდიდესი ნაწილი ჩემი კოლეგები საერთოდ შემთხვევით არის პარლამენტში მოხვედრილი. გერდა ერთი მხრიდან, გიდა მეორე მხრიდან და თქვენ მეუბნებით პოლიტიკურ პროცესს, რატო არ მიდის საერთოდ ვივარ? ფაქტიურად აღიარებ იმას, კონსტიტუციურად როგორა განმარტებული ძალაუფლების წყარო არის ხალხი. აი ხალხის მართვა თუკი ესეთი კრიზისი გაქვთ, გადადით და მოითხოვეთ, რომ ხალხმა მართოს. რეკეტი აი მე რეფერენდუმებით. ნებისმიერი ის არის რაღაც შიხში აქ ქვეყანა. პარლამენტი არ ცვლის, ხალხი კიდევ ვერც მიდის და რეფერენდუმის ჩატარებით არ შეუძლია თავისი სურვილები დაუფიქსიროს. არა, რეფერენდუმის ნაწილში გეთანხმებით, უბრალოდ ამ თემასთან დაკავშირებული პირდაპირ ეგ არ არის. ამ თემასთან დაკავშირებული არის არჩევნები. აპატერა 150-მა კაცმა უნდა გადაწყვიტოთ საშინაო და საგარეო პოლიტიკა. არ წვიტავთ თქვენ? და მოახერხეთ, რომ თქვენ გადაწყვიტოთ. არა, მოდი ისე დავიწყოთ. პარლამენტი არის მრავალპარტიული. ხო, შესაბამისად, ანუ გადაიბირეთ, გადმოიბირეთ. არა, რა გადმოიბირო, არ მე არ მგონია, რომ ანუ არასწორი წარმოდგენა უნდა ქონდეს ადამიანებზე. ალბათ სწორი ხარ, ხო? ანუ ბატონ ბიზნესზე არ მაქვს ის წარმოდგენა, რომ მან ისე შეარჩია იქ 90 კაცი თავისი, რომ მე შეძლო მაგათი გადაბირება და ესენ ჩემპიონი ივლიან. დააფიცა რა ყველა ხალხი. არა, არ მგონია, უბრალოდ ეს არასწორი წარმოდგენა იქნებოდა და არ შეიძლება ზოგადად მოწინააღმდეგის ასე ყურება. ეს უბრალოდ აბსურდია. არ შეიძლება იყოს სხვის მიერ შერჩეული ხალხის იმედად. შენ თავს უნდა მიხედო, ჩემი აზრით. ალბათ, ალბათ. და შენ თავს მიხედო, ნიშნავს, რომ პირველ რიგში ოპოზიციაში, გინდა არ გინდა, ამ ოპოზიციას ხო ვერ გავექცევით, ანუ ხო მეც რამე რო გავაკეთო, ხო ამ ოპოზიციასთან თანამშრომლობით უნდა გავაკეთო. ახლა წარმოიდგინეთ უცბად აღმოაჩინე, რომ ოპოზიცია არ არსებობს. არ არსებობს ზადგაგები თვით, რომ არ ანუ ის ხალხი, რომელიც პარლამენტშია, მათი დიდი ნაწილი, არა ყველა ცხადია. ოპოზიცია ავიღოთ ამ შემთხვევაში. არ წარმოადგენს ხალხის ნებას. თუნდაც ნაცმოძრაობის იმას რა ქვია, მხარდამჭერებს. აი ნიკაუბოლაძე რო ამბობს ხოლმე პრაიმერის ჩავატაროთ. ნაცმოძრაობის შიგნით რო ჩაგეტარებინა პრაიმერისი. და დაგილაგებია ნაცმოძრაობის პოლიტიკოსები, ახალი ვინც მოვიდოდა ისინი, ან და მათი 36 კაცი ხო გავიდა ნაცმოძრაობის. პირველი 40-ული რო შეგერჩია, თქვათ. ის ხო ასეთი არ იქნებოდა. ანუ ეს ხო ფიზიკურად შეუძლებელი ასეთი ყოფილიყო, მიახლოებულიც კი ყოფილიყო ამასთან. და მიშა თუ არ არის პოლიტიკაში, მიშა აერთიანებდა, კრავდა, მაინც იცოდა ყველამ, რომ მიშამ შეადგინა ესია. მაგრამ მიშა თუ გადის პოლიტიკიდან, ხო სრულად არალეგიტიმურია ყველა ის კაცი ამომრჩევლების თვალსაზრისით. მაში კანონი ხვარცებოს პარტიების შესახებ. იმის რეფორმირებას. არა, კანონი კი არა, ჩვენ ჯერდა ბატონ დავით, ჯერდა აზრის ფორმირება უნდა დავიწყოთ. აი ახლა დავჯდებით ეთერში. აი ეთერში რო დავჯდებით თქვენთან, უნდა ვცდილობდეთ აზრი დავაფორმიროთ. აქ იყოს მოწვეული მაგალითად რაც გახარიას პარტია იქნება, ნაცები იქნება, ის არა ქვე სტრატეგია იქნება, ვიღაცა იქნება, რომელიც თავის აზრს ამ რა აწუხებს ადამიანს ამბობს, მე მაწუხებს ეს საკითხი. გირჩი ამბობს, რომ მე მაწუხებს ეს საკითხი. ჩამომწეროთ ვის რა გვაწუხებს და როგორ წარმოგიგენია მათი გადაჭრის გზები და ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ ამაში. ამას კი, მაგრამ ამას ვერ გავაგებია შენ, ამას აკეთებ, ვერ მიაღწია ამას. ხო, იმიტომ რომ ვერ ვაგებია ჯერ მიმდინარე საკითხები ხო არსებობს. ეხლა ჩვენ მიმდინარე საკითხებია, ეხლა მთავარი ჩემის აზრით. არ არის მიმდინარე საკითხები მთავარი. მიმდინარე საკითხებს ქოცები თავისთვის იფიქრებენ, რომ ჩვენ გადაგვიყვანონ სხვა თემაზე და ძირითადი ყოველთვის დავკარგოთ. მიმართულება დავკარგოთ. ჩვენ დავიღოთ ძირითადი მიმართულება. მართლა რომ მოიგოს ოპოზიცია, მაგრამ თქვენ ხო ყველას გვიცნობთ. არავინ არ ამბობს, გაკეთდა. არა, თქო ყველას ხო გვიცნობთ, თქვენთან დადის ყველა სტუდიაში. აი ამ ოპოზიციამ რომ მოიგოს, ამ ესენი როგორ ქვეყანას ააშენებენ თქვენი აზრით? მართა არ ვიცი. ხო და სანამ ეს თქვენ არ იცით, შეიძლება ჩვენ ეს მოვთხოვოთ ადამიანს, რომელიც სხვა სამყაროთია დაკავებული. თქვენ ამ პროფესიაში ხართ წლებია. თქვენ თუ ამ კითხვაზე პასუხი არ აგაქვთ, ხო ეს ხო ნიშნავს, რომ მოსახლეობისთვის საერთოდ ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს. და ჩვენ გვინდა რამის შეცვლა, მაშინ როცა ამ კითხვაზე პასუხი მე და თქვენაც კი არ გვაქვს. ალბათ სორი ხარ, ალბათ სორი ხარ. ხო, აი წარმოგიდგენთ, ამაგიდასთან თქვენ რო დაიწყოთ დისკუსია, ყველას კითხოთ ხალხო, აი მე დღეს მაინტერესებს რა ამბიციები გააჩნია ვაშადის პარტიას. რა ამბიციები აქვს? რა უნდა თავრობაში რომ მოვიდეს კოალიციურად? თვითონ რა სფეროს ჩაიბარებდა? რო ჩაიბარებდა, როგორ გააკეთებდა სფეროს? მე ამას ყველას ვეკითხები და პასუხობენ. მე არ ვიცი მართა. არა, მე არ პასუხობენ. ნუ გასაგებ. ეს იქნება თქვენი პასუხო ბატონ დავით. ის თქვენ იცით ხომ ესეთი
ვიწრო შეკითხვა. სურვილი რომელიმე პარტიას კონკრეტულად ეკითხო რა თავია და თვითონ უნდა წარმოაჩენენ. არ ვიცი. ხო, მაგრამ ანუ უნდა დაგვეხმაროთ თქვენ მედია საშუალებები. აი, კაი რა. პოლიტიკოსებს, რომელსაც გვესმის პრობლემა, უნდა დაგვეხმაროთ ჩვენს კოლეგებთან ურთიერთობაში, სწორი ურთიერთობების ჩამოყალიბებაში და არა წაკეზებაში. კაცო, აი, აგერ არის 29 წელი არის თუ 20, ხარა 28 წელი არის. თუ 27 წელია ლეიბორისტული პარტია არსებობს და პირველად მოვისმინე შალვა ნათელაშვილისაკენ იდეოლოგია, აი ძირითადი ორიენტირი რა იქნება? სოციალ-დემოკრატია თქვა ამ კაცმა. სხვა ვინმე რამე თქვა? მე არ თქვა სოციალ-დემოკრატია. შალვა, ნუ დემოკრატია. შალვა ვინ არის? შალვა რაც არა, ანუ ნათქვამს რა სინარსი აქვს, ანუ ნუ პირველად გავიგემეთ კი მისგან იდეოლოგიური ესე თქვა კონტექსტი. არავის იდეოლოგიური კონტექსტი ამ ქვეყანაში, ჩემი აზრით. ჩვენს გარდა არ გააჩნია. ანუ შალვა რაღაც ისორი ხარ. არა, არავის არ გააჩნია უბრალოდ. არა, რაღაცა კი არა, ჩვენ სრული იდეოლოგიური პოზიცია გვაქვს ყველა საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ მაგალითად ისინი ერთმანეთს და მე ვთქარ, მე მემარცხენე ვარ და შენამეთი მემარცხენე ცენტრისტი ვარო. აი მემარცხენე ცენტრისტები არიან, არ არიან. ტყუილი თქვა. არავინ არ ყოფილა ამ ქვეყანაში, ან მემარჯვენე, ან მემარცხენე, ან ცენტრისტი, ან ასე შემდეგ. ყველა იყო ერთპიროვნული მართლობის მოსურნე და როცა ერთპიროვნულობა მართლობის ხელში ჩაიგდებდა, იქნებოდა ნებისმიერი რამე, რაც მისი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის იქნებოდა საჭირო. საჭიროა სოციალ-დემოკრატი კი ბატონო. გეთახმები, კი ბატონო. აი თავარზე ხომ მივედით, რატომ გვაქვს ავტოკრატიული მენტალიტეტი პოლიტიკურ ლიდერებს? მაშინ ვებრძოლოთ მაგ. პოლიტიკურ ლიდერებს არ ამხოლოდ ხალხსაც აქვს ეს. და ამის უარყოფა არ შეიძლება. ხალხი ძეძებს ბელადებს. გეთახმები. ხო და ახლა წარმოგიდგენთ რომ ჩვენ ხო ასე გავიზარდეთ, ანუ საბჭოთა კავშირიდან მოვდივართ. იქ ბელადები არსებობდნენ, ნამდვილი ბელადები. ხო, აი გამოგვაცხადეთ. ხო, ახლა ჩვენ წარმოგიდგენთ ის ნამდვილი ბელადების ეპოქა დამთავრდა და ახლა არის აი ღმერთების ეპოქის მერე რო რაინდების ეპოქა მოდიოდა. ხო, უფრო დაბა, აი ესეთი ის მორჩა და სხვა ტიპის პატარა ბელადუკების ეპოქაში ვართ. თქო ჩვენ ვეძებთ ამას. და მართლა ხალხს პირიქით ნორმალური ადამიანები, ჩემი აზრით, ჩვენ ყველა მართველი როცა მოდიოდა, ის ნორმალური ადამიანი იყო. და ამ ხალხს ვაგიჟებთ. და ხალხი აგიჟებს ამას, ჩემი აზრით, მარტო ყველა ადამიანში რო პრობლემა არის, ეს ხადია, იგვიძებს ამ ყველაფრის შედეგად, მაგრამ თავარი არის რომ აი თვითონ ხალხი აძლევს, იმხელა მოლოდინებს ქმნის ამ ადამიანების მიმართ, იმხელა რაღაცა წმინდანობას ელოდება მათგან ფიზიკურად, რომ ეს ადამიანები ამას იჯერებენ რაღაც მონაკვეთში. და თვლიან რომ მათ უკეთესად იციან თითოეული მოქალაქისთვის არის უკეთესი ამ ქვეყანაში. ბიჭო, რა არის იაგო, მათემატიკოსნად გეუნები. იცი 30-იან წლებში ორი ინსტიტუტი იყო თბილისში. პრეხანოზე იყო ერთი და საბურთალოზე. ქართულ ეთნოფსიქოლოგიას სწავლობდნენ და სურუსები იყვნენ, იცი? ძალიან საინტერესო ფენომენი იყო. ამაზე არავინ არ ამაყრია, მარტო მე მისაუბრია ერთი 4-ჯერ ამ თემაზე. მე სკეთვი ბესარიონოვიჩმა გამოაგზავნა 1200 კაციანი ისა ჯგუფი და საქართველოს ესე ვთქვა ნიკოპსიიდან დარუფანდამდე ყველა უღებდა ხელი კილომეტრაჟი ტოპოგრაფიულად შეისა დააწერინა და დოკუმენტი შეიქმნა ამაზე. ის კაცი ფიქრობდა რაღაცეებზე. აი ეთოფსიქოლოგია რატო ისწავლა? აი რა შენ თქვი ახლა? ჩვენთან აი რაღაც შიზოფრენიული ისენი გვაქვს. ბელადებს ეძებს უყველა. ანუ რა, გამხმოვანებას თავისი გუნადების. აი მე ეს გონია რომ ამას თავისი მიზეზები აქვს ბატონო. ეს ესე არ არის. აში ჩაეძიეთ ამ მიზეზებს, ჩაეძიეთ. ყველა პარტიას მოუწოდეთ, ჩავეძიოთ, რატო ვარ ბელადებს, რატო ვეძებთ? რატო ვეძებთ? იმიტომ რომ წარმოგიდგენთ, რომ თვითონ თქვი რომ გადმონაშთი იყოს საბჭოთა კავშირის. არა, ხო საბჭოთა კავშირის, წარმოგიდგენთ. ეს არის ჩემი აზრით, გამოეთხოვა ამას. დემოკრატიულად განვითარდნენ, განვითარდნენ. ჩვენთან ახლა მოდი რა ვთქვა, ახლა მეგრელი კი ხარ, მაგრამ გურულებმა კოლოსალური წვლილი შეიტანეს აი სოციალისტური იდეოლოგიის გაბატონებაზე საქართველოში. მაგრამ დემოკრატიულად აიჩიეს თავიანთი თავი. ჩემი აზრით ისინი პირველი ბოროტმოქმედები იყვნენ ზოგადად. ისე მეც მაგას ფიქრობდა. ამ თვალსაზრისით შვილიშვილი შეხვდა და ინტერი მელაპარაკა გაგიძვეთ გაბატონებთან. რავიც, გეთ მაგათვა დაიწყეს ხალხის საკუთრების ჩამორთმევა. მაგათვა დაიწყეს ყველგან მამნებლობების სახადი იყო იდეა. მოფიქრება ამ ქვეყანაში. ამიტომ მე მგონია რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი წარსული წესიერად. სხვადასხვა გეთა და არ არის საჭირო, არ არის საჭირო ყველას გაღმერთება. ილია ჭავჭავაძეს რო გიყვარდეს და მისი მტრებიც რო გიყვარდეს, ეს ყველაფერი ერთად არ გამოდის. ან ისკენა იყო ან მეურისკენ. სორი ხარ, ვაღიარებ. ხო და ესე იგი, მოდი რა მასში ჩავეძიოთ, წარსულში ვეძებოთ ჩვენი შეცდომები, რაღაცა, რაღაცა და გავიდეთ ფონს. რატო გავიდა ბატისპირეთი? აი მეცინება ბიჭო, აი მე მაგათ თვლიდი აი რაღაც აი ნიუდაჩნიკებისა და აი ყოველგვარი და აღმოჩნდა რომ რაღაც შეკრული და შეთუხაბებული იყვნენ და იდეა ქონდათ.
ჩვენ ეს იდეათ ზვიადი სიკლთან ერთად დავივიწყეთ. ხო ესე არა? ბევრი რაღაცა ჩვენ ავცდით დროს, სივცეს და რა ვაკუმში ვართ. არ ვიცი რა ვართ, აი ქართველი ერი რა არის, ვერა ხვდები მეც, იცი რა უნდა. როგორ შეიძლება აი იდიოტობის ატანა რაც მოხდა დღეს. ჭირდებოდა ფული დავიღოს სასიზღვრობა და ნასუკი ტიპები, ვიღაცა ბაჩონკები დადიოდნენ და 4000 ლარი კაც ხელფასზე გაგდა, იმას შემწეობას ითხოვდა, იზე ბარტაგია. საზიზღრობა, იცი? ახლა გაიხსენე რა. ერმა მოვითვირეთ შენ, მე მაშინ აი გამიხარდა რა შენ მეთქი აი გიგანტური საქმე გააკეთე თქვენო და შეაფუტხეთ სახეში ჩვენს თავრობას ამ კორონავირუსზე, რომ ისტერიული იდიოტური მართველობა ჰქონდა. ხალხო, ნუ დაივიწყებთ. ეს იყო კოშმარი. ყველას აგიგრძელეს ქუჩის სიარული, აგიგრძელეს ავტობუსის სიარული, მეტროს სიარული, რაიონულ ცენტრებამდე ვერ მიხვიდოთ და მითმედით იდიოტები ვართ. და ამას ეთანხმებოდა და მოგუწოდებდა. ხელი პარლამენტი, კაცო რა. ხელი პარლამენტი, ოპოზიცია, სახალდამცველი ყველა. ხო რა, გამოხვედით რისხვა დაიმსახურეთ, არ გახსოვთ იდიოტები რო გლანცღადე, როგორ არღვევ წესი? რა წესი იყო? იდიოტური წესი იყო რა. პნომპენის მართლობა რო იყო ეს. ხუნეი რა ქვია იმ იდიოტებს? ოხ, ისე იგივე იყო. მუშკეტერების? არა, კაცო, მე იმას გეუბნები. ის კაცო, ის ექიმები, საკე პრობლემა. ცრებივით ვიყავით, კაცო, გახსოვს, რომ პოლიცია ცოლი გადმოსვა, რატო ზიხარო ქრის გვერდითო და დააჯარიმეს. ამას ვი უყურებდით იდიოტებივით? 900-ზე რო საშუალო ყოფილიყავით. და თქვენ მე მახსოვს, კაცო, 68 კაცი იყო ჩემო ოპერატორმა დაქთვალათ. კვიბაზე რა, იპოდროზე დადიოდეს უკვე და დაგიჭირეს იდიოტმა პოლიციელებმა და წებეს წვერი გოგოები. აი იქ იყო დამთავრებული უკვე ყველაფერი. მის მერე კაი ერთი წელი მთელი ქვეყანა აპრავებდა. ხო და მივიღეთ აი ეს იდიოტობა, ეს 3.5 მილიარდი სად დაიკარგა რა ღმერთმა არ იცის. აი ეს გამო მივიღეთ ქოცები კიდე მთავრობაში. ხო, ხო. რა აი მანტაჟის დაკვეთა ყველა. ბრალია, ყველას ბრალია. არავინ არ ვაპარავს. გააჩერს მე ვინმე ყირო და საპარიკო მახერები გახსენით მე. ბუდურმე მე არ ვიცოდი 7500 პარკმახერი ყოლია საქართველოს თბილისში. თუმშიურები დატოვეს, რამდენი ათასი ადამიანი გააჩერეს. ეს იყო მათა ნიურნბერგის პროცესია ახსაზრავი ამ კონცეფციაზე. ეს როგორ გავაკეთეთ რა? როგორ შეიძლებოდა იაგო მეტროს გაჩერება? აი იდიოტების მეტრო ვინ გადაწყვიტავდა და თქვენმა პარლამენტმა ლოცვა კურთხევით ისაკნა. მე ბატონ დავით მაგაში არ მივიდა. ვიცი ნუ პირობითად სადაც ხარ იმ შენობაში მოხდა ეს ბოროტება ხო? არც ეს ქვეყანაში ტრამვაი არ გაჩერებულა, მეტრო არ გაჩერებულა, რკინიგზები ყველგან მუშაობდა. აი ვიდე კიდე იდიოტებივით ვითმედით ამას. როგორ შეიძლებოდა? ჩვენ რები გვაქვს ახია ჩვენზე რა ყოფაში? ერთსა და ვარ. არა იაო, იცი ახლა მართად შეხშია, პოლიტიკურ შეხშია საქართველო. აი საუბარი რითი დაიწყე? ქვედაფენებს აღარ შეუძლიათ ატანა, ზედაფენება სხვანაირად არიციან. ეს აგვაფეთქებს. არ არის ეს ბიტონის სიტყვები, იცი? აგვაფეთქებს. იმაში წავედი იაგო, რა ქვია, საგურამოროა. აი ყველაზე უცნაური და ყველაზე ცუდი ადგილი ეთვირის გარშემო არის საგურამო, არავინ არ გეწყინოთ რა. კი, მზე დაცხუნეთ, მაგრამ ცივი ჰაერი გოდის თებიდან. ანუ ახლა საწნალი ილია ჩავჭავაძე სიმამრის იყო ისა და ჩაესვიცა ხო ილია ჩავჭავაძე თორე. ზაკი არ უხარო და წყალი ეხლას დეფიციტი არის 120 მეტრი სიღრმიდან ამოვაქვს. იმის მაგერაც შეამხანაგებული იყვნენ და ერთი 100 მმ-იანი ტრუბა ჩაეშვა და ერთი 200-300 ოჯახს ეხოთა უტვინოდ ვიქცევით ყველა და მთელი ეს საგურამო არის ანეკდოტი. იქ რომ მე რომაჩუკონ არ ავიღებ რა იქ ადგილს. ესეც იდიოტობა, აი აღმაზე ეს იმისი საბჭოთა კავშირის დროს აკადემიაში ვუშავდი, შემოგწეს რა ქვია წავიში ნაკვეთები. ეხლაც მათ ისაუბრი ვეზარებოდა იქასვე, რა ეს უაზრო აღმართებია. თან 1100 მეტრია ზღვის დონიდან და 1100 მეტრიან ადგილას არ შეიძლება ცხოვრება ასაკის ხალხისთვის. იმპაქტებს მიიღებენ, ძალიან ბევრი ხდება იქ იმპაქტით. და ვეტენებით იმას რა ქვია ტაბახმელას და იმას არ არის ნორმალური გა ზაფხულში კიდე ეს. აი არასწორი ნაცია ვარ რაღაც ამბებში რა. გვაქვს უნიკალური ადგილი შავი ზღვისპირი და შავ ზღვაზე არავინ არ ყიდულობს
სახლებსა და სახლკარს არა მარტო არიყიდება ბატონო მე და იმიტომ არა აი იაკობ აი მე რო წახვიდე სავსეა იგი არიყიდება არავის ამბო ზღვაზე ცხოვრებას არაფერი არ ჭუები აი ორიენტირები გვაქვს არეული ახლა არ მიწყინოს რა ვინდა ავიცი რა შორს აგყვანს ამასავ რაღაცა უნდა მოიფიქრო თქვენ პროფესია გაქვთ ეგეთ ახლა რაღაც იურიდიულად თქვენ ქვიათ ხალხის რჩეულები ხალხო აგირჩია და რაც არ უნდა ახლა ის მიეთ მოეთ რჩეულები ხათ იფიქრეთ ამ ხალხზე ერთად იფიქრეთ აი ძულეთ რომ ერთად იფიქროთ იაგო შენ გაქვს რაღაცა ისეთი აი პროვოკაციული შეკითხების დასვის ისა გაქვს ხო აი ძულე რომ მოგისმინო არავინ არ უსმენდა რობესპიერს ეკაეფებოდნენ რობესპიერს მაგრამ მიახცია იმას რომ შეარყი აბსოლუტიზმი დააჯერა დააჯერეთ ერთმანეთს რომ აღარ შეიძლება რა ხო იძირება და ფოცების გემი აი იმ ხელა ისა რა ნახვრეთი არ ჩაიძირება შეიძლება თვის ბოლოს აღარც არცებობდნენ სერიოზული გამოწვევები აქვს მაგრამ არ არაობებსა და ან ხშირად უკაკურეთ თავში რომ რაღაცა შეცვალეთ. უნდა შეიცვალოს, იაგო. შენს აღიარებ, მეც მაგრამ ყველა ამბობს რომ შესაძლებელია. რა ხადავს? აი ერთი ნაპერწკალი დაგჭადა. ნუ მივიღოთ კატასტროფა. დაარწმუნე რაღაცა ენით, რაღაცა იმითია. არ ვიცი, ცი. აი რა, ჩვენ ხო ჩემზე ადრე იცნობდით ბატონ ვიძინას. ვიცნობდი, მაგრამ ისო აი ესენე ძველი ურთიერთობა და დაარწმუნეთ. აი მე იცი რა ძალიან ძნელია მერიდება რო თქვა რა ჯიუტია იცი სიჯიუტი არის კრეტინიზმი ძალიან ბევრი საქართველოში არის ჯიუტები ჯიუტთან ახლა როგორ არის ეს ელაპარაკე იმას ოთვილი ახალი არა ეგ ახლა კაცი ჯიუტია მაგის გამო არ ველაპარაკები ხო არის სწორი ახლა როგორ მე ვაფშე არ მაქვს ლაპარაკი საშუალება ვისაც ველაპარაკები სიჯიუტების მიუხედავად ველაპარაკები მაგრამ არ ჭრის ძალიან ბევრგან ეთეშ ხო ზიხა ახლა რაც არ უნდა აი ახლა თავი ისაკნა და აი და მაინც გისმენენ ხო გამოჩდება რომ როგორც რობესპიერმა შეაზანზარა მთელი ეს ელიტა ფრანგული ნაციისა შეიძლება შეაზანზარა არ მომწონს რობესპიერის მაგალითი მაინც და მაინც არ დამთავრებია კარგად ბიჭო დამთავრებას რა აზრია დაწყება ამ თავარი მაგრამ დიდი საქმე გააკეთა იაგო რასამ აბსოლუტიზმი განადგურა ერთმართველობა დაასრულა აი ახლა მაგი მირაბო ეს ის ძალიან დიდი საქმე არა აი რა აქაც რა აბსოლუტიზმი არა გვაქვს აბსოლუტიზმია. აი კლასიკური აბსოლუტიზმია, ბიჭო, იმას რა ქვია მეცინება. მერიდება თქვა, გვდევს რომ კაცი მოუსმეს და ამას რა ფურცეზე გადაიწაზა ზევით რა გიშებთან გვხსნა. აი რა. ეს უნდა დავთავრდეს. არავის არ მოგწონს რა ყოფაშიც ვარ. მინდორი თავისუფალია, იდეებისთვის თავისუფალია. ვერ ხვდები საით მივდივარ. რა რესურსები. აი რა. აი უნივერსიტეტში რომ ბუღალტერი რომ 160000 მოტეხავს ის უნივერსიტეტი დასაგებია დასაყიდი დასაყიდი აი რა სერცი მშენობაზე და ის ის რა ვიცი რექტორი დადის და ჩვენო გამოიცეთ 10 წელი თუ გვარავენ ხო და აი წარმოიდგინეთ ეს რომ კერძო დაწესებულებაში მომხდარიყო სადმე ეს ხო აქამდე ამას აი ვიღაცა მიხვდებოდა აი მაგაზე უკეთესი მაგალითი რა უნდა იყოს. ამდენი ხანი პირალ იპარავდნენ? 10 წელია თვითონ. ხო, აი წარმოიდგინე სხვაგან რა იქნება, ეს ერთი იპოვეს უბრალოდ. ბიჭო, შენ უნდა იცოდე ეს ის რო არის, თვილწყალკანში 3 მილიონი. 10 ზიგიდან იქნებოდა, უბრალოდ ხანდაზმული იქნება და აღარ ეძებს. 3 მილიონი წაიღო ბუღალტერმა და 6 წელი მისცეს. ვისი აბერე თვილწყალკანალია, არის ცი. საშინელებები ხდება ყველგან, აი საშინელებები. ე, გაოცებული, საერთოდ როგორ არსებობს ეს ქვეყანა? რა ჩვენზე უარესებ დგომარება აქვს აი საშინელად შეხში არის სამხედრო მომრობში 9% აქვს მატება ეკონომიკური. ნაკაიმად ეხმარებიან ლობისტები, მაგრამ აი გარშემო რო გავიხედავ და გამოვიხედავ, ვიცი. უკუნი მოდის რა, აი საბნელეთია, საბჭოთა კავშირის შემდგომ საბნელეთია რუსეთი. და აი მე მეგონა რომ ჩვენ რაღაცნაირად ავქაჩავდით რა. შენ არ ვიცი გახსოვ თუ არა 80-იანი წლების ბოლოს ვიღაცამ დაბეჭდა საფრანგეთში და გამოიწერა რომ შვეიცარია იქნება აღმოსავლეთისაო საქართველო. ასე გვახასიათებდნენ. აღმოჩნდით რა ჭაობში ვარ. იაგო, მართალი ადამიანი ხარ და מחარებს რომ აი რაღაცას ეძებს შენ. მე ვერ ვატყობ რომ პარლამენტში ვინმე ეძებდეს და ჭეშმარიტების ძვირი დაკავებული ხალხი ცოტა ხარ თიკადა. შესაძლებელია. არ ვიცი.
შენ იურიდიულად შეგიძლია მოითხოვოთ შეხვდება ბიზნეს. დაუწერე წერილი და მინდა შეხვდე. რა იგი ის არ არის რა. შეხვდება, რატო უნდა შეხვდეს? მე მართა არა მაქვს სურვილი ზეღარა. რაცა თქვენი მაქვს პირდაპირ ვეუბნები, უნდა შეცვალოთ, ცუდა დაამთავრო. იაგო, არ ვიცი, იცია მართა გამოსავალს ყველა ეძებს თავისებურად. რაღაცა იცია ერთი პირი უნდა გქონდეს. მე მგონი გამოსავალს არავინ რო არ ეძებს, ეგ არის პრობლემა ბატონო. იაგო, ეძებ ყველა ეძებს, არ შეიძლება. ვინ ეძებს? რა ეთქობა თამათ რა. Ну, ყოველ შემთხვევაში ცუდად გამოხატავენ თორე ეძებს. არა, როგორ შეიძლება რამეს ეძებდე და პირველ იმით არიწებდე, რომ მე ეს მინდა თქვა და მე ხო მეც არაფერს არ ვთქო ჩემი კოლეგებისგან. რომელიმე გამოვიდეს რომელი პარტია, რომელიმე პარტია და თქვას რომ აი მე ეს მინდა. აი ეს მინდა ხალხო, ვინ დამეხმარებით ამაში და მხარს დაგიჭერთ. ოღონდ ეს მინდა. რა არის ეს? ალბათ სწორია. ვის უნდა რამე? რა შეხება ახლა მე შენ მახსოვ ხარ ეს თქვენი ტელევიზია რა ქონდა წამყვანად იჯექი იქა. შენ ეძებდი. მე მართა პატივს აქცემ ვინც არ უნდა თქვა და როგორც არ უნდა თქვა თქვენმა პარტიამ დაიწყო ფიქრი მომავალზე. იცი აი მე არ მინახი ახლა. გინდა ეს აიღეს კობახიზეა თკობე ხო კობახიზე და სხვა. შო არავინ არ წერს, იცი კლევებს არ წერენ. და თავი კიტრები გონიათ რა იმე ნაშრომია დადონ რა ისეთი რომ საინტერესო იყოს. არავინ არაფერს არ დებს და მოქაკანე ტიპებითა სავზე ყველა პარტია და ესე არ არის. რაღაცა აი კონცეფცია უნდა იყოს ნათელი, კაშკაშა და ეფექტური. არაფერი არა ჩანს ეგეთი. შენ ჭირჩი ვარ, ისტორიული ჭირჩი ვარ. შენ სწორი გიშებს ეძებს აუდიტორია. აი ვინც იგინება და ვინც ხმაურობს ისმოს. სამჯერ თუ ოთხჯერ წავიდე ხეთ ამაზე კისერი და მაინც ვეძებთ ასეთებს. სერიოზული ვინც მოგხედავს? ჩვენს მაგივრად იფიქრებს, ანუ ხოსნამლოში ხალხი ეძებს ისეთ ვიღაცას, ვინც მოგხედავს. ჩვენს მაგივრად იფიქრებს. ჩვენ კი არ ვკითხავს რაღაცებს, არამედ თვითონ მიხვდება, გაარჩევს ყوان მართალს და სულ ეცოდინება რა არის მართალი. ანუ ჩვენ ვეძებთ სუპერგმირებს და ეს სუპერგმირები არ შეიძლება მასეთ. ეს ხო თავ სოფლიოშია მოდებული სუპერგმირები, ანტიკური ხანიდან მოდის, ხო? სეგი გმირი რა არის? რეალიზატორია შენი აუხდენელი ოცნების. დაალაგეთ ეს, აი პრობლემები გაყავი და სად შეიძლება რომ რა, საფიქრალი აქ ყველას არა. ყველას იგივე ბიზნეს აწყალსა და ყველას. აი, ცოდი და ჩემი აზრით საჯარო სივრცეში მყოფ ადამიანებმა უნდა დავიწყოთ იმით რომ თქვათ რა გვინდა. და როცა ჩამოყალიბდებით, ნახავთ საჯარო სივრცეში ვართ ადამიანები, რომლებსაც ეს გვინდა. აბა ხალხო მერე მოდი ვთქვათ, ამას ვის მინ უჭერს ხარ? ამას ვინ უჭერს ხარ? ამას ვინ უჭერს ხარ? ჩვენ გვინდა არაფერი არ ვთქვათ, რაც არის, რა არის ქართული პოლიტიკა, ბოლო რაც მე მოვესწარი. რა არაფერი არ ვთქვა კონკრეტული? რაღაც ადგილზელობით ილაპარაკო, რომ წინ არ დაგხვდეს, რამე წინ არ დაგხვდეს, იმიტომ რომ რა იცი, ძალოფლების შესანიშნულად მომავალში რა იქნება საჭირო და ფიზიკურად რა შეიძლება აქ ხმები მოიპოვო ისე, რომ არაფერი არ თქვა, არაფერს არ წარმოადგენდე ფიზიკურად, უბრალოდ სიტყვით გამოდიოდე რაღაცასთან აკავშირებით. არც ერთი იდეოლოგიის არ გჯეროდეს, არც ერთი იდეოლოგია არც იცოდე, ინდონეზიაზე არც ემდე პატივს პოლიტიკას, რომ უბრალოდ ფიზიკურად ტერმინების მნიშვნელობა, იდეოლოგიური ტერმინების მნიშვნელობა კი არ იცოდე, რას ნიშნავს კონსერვატორი, რას ნიშნავს ლიბერალი, რას ნიშნავს სოციალისტი, რას ნიშნავს ლეიბორისტი, რას ნიშნავს რაღაცა, ანუ ხო ყველაფერი არეულია. ხო კონსერვატორი კონსერვატორს არ ნიშნავს, ლიბერალი ლიბერალს არ ნიშნავს, დემოკრატი დემოკრატს არ ნიშნავს. ანუ ხო ყველაფერი საგიჟეთია საბოლოო ჯამში და სანამ არ დავჯდებით და სიტყვების აი ტერმინთა განმარტებებს არ ჩამოვიწერთ. რას ნიშნავს რაღაც? რა არის ქართველობა? აი ესე რომ დავიწყებთ, სანამ არ ჩამოვწერთ, მანამდე სულ მოგვატყუებენ, იმიტომ რომ ჩვენ ერთნაირად განმარტავთ ამ ტერმინებს, ვიღაცები სხვანაირად განმარტავენ. თორე აბა რანაირად შეიძლება ამ პარტიებს ჩვენ აპარტი ის სახელები ერქვათ, რაც ხვიათ. გეთახვები იაგო. საინტერესოა, საინტერესოა. შენეულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველაზე გამოკვეთილად შენ კითხვის ნიშნებს უსწავ და მოაიწულე რა, რომ გაქცემ პასუხი. აიწულე კოლექტიურად. რა, ბოლო-ბოლო ისა და გადაუწვი ვინმეს garaში რომ მიახვდეს. არა, ეს დატონ და ჭირდებოდეს ამდენი ოპოზიციური მედია გვყავს. ხო შეიძლება ეს ხალხი დავსვათ ერთად და მე არ დამჭირდეს ეს რაღაცა. შენ კითხებს ვამ და სხვა ჩვენს ის საწყალი რა გვარია ეს კომპანიაში კითხებს ვამ და პასუხს ვერ იტყვი. ის ხო საერთო ანეკდოტია. დაუჯეთ იმას კობახიძეს ედებატრი რა. რასთან დაკავშირებით? რა დუდაცა იდიოტურ კონსტიტუციას. სად მოიწვიეთ თქვენ შემიძლია? მე რა მოიწვიო კაშე ჩვენ იქვი არის რა დებატებში გამოიწვიე. რასთან დაკავშირებით? პარლამენტში აი გამოიწვიე გაქვთ უფლება. ვიფიქრე. მე გქონდა თქვენ პარლამენტს სხვანაირად უყურებს. იქიდან სხვანაირად ჩანს. აი იმ შენობაში ვუშავდი მე. უნივერსიტეტში რომ დავთვალე, იქ ვუშავდი კოსპლაში და
ეხლა აი რო უნდა ბესისება მაგშენობა იცი აურა კაც აი ჯოჯოხეთური აურა შეიძლება იმიტომ რომ ეკლესია იყო და აი არ გიზიდავს ის შენობა ის ხალხიც არ გიზიდა შეიძლება აი რაღაცა იგი ისტორიულად არამიმზიდველი ხალხი იქნებოდა ხო და ეს ისტორიული მეხსიერება არსებობს არამიმზიდველზე რატო ესე არის ხო თავის დროზე კარგი რაღაცები ხდებოდა იქ არ ვიცი ხო შეთქმულა კარგი და ცუდი ყველგან ხდება მაგრამ ანუ რასთანაც ასოცირდებოდა საბჭოთა კავშირის დროს საბჭოთა მართლობასთან ასოცირდებოდა მე 90-იან წლებში რა ხდებოდა გამოცხადა დამოუკიდებლობის აქტი იმ შენობამ ისტორიული მისია შეასრულა და ის რეფერენდუმის შედეგებით დამოუკიდებლობა გამოცხადა. ის ხო რა შენობას ხარ გამოუცხადებია და ეს რა ახლა შენობას დავაბრალოთ არაფერს არ იქნება არაფერს. ეს არის მაგრამ ხო არის დანაფსული ადგილები. ცოტა ხანში შენობა საერთოდ არ არსებობდა და სხვაგან ხალდებოდა რაღაცები. კონსტიტუცია სხვაგან მივიღეთ მაგალითად რა მნიშვნელობა. ისე ეგეც იყო მაგცრა უცნაურობაში. ხელახლა დასაწერი საქართველოს ისტორია. იაგო დაგვიჭერენ მადობა შენ რომ მოხვედი ყოველ შემთხვევაში კითხები ტრადიციულად დასვი საინტერესო და პასუხი გაუწევი უზრუნველყავით ჩემი კოლეგების მოწვევა დაგვეხმარეთ მედიასაც ყველა მედიასაც მართლა დაგვეხმარეთ პოლიტიკოსებს და ლაპარაკი დავიწყოთ ფიჩუ მე გავგიჟდი 150-200 მილიონი ქონია და მაგათ მოსწოვა იმეს იქ დადიან ისერი